დღეს გვექნება დელტების დღე. თავარ არის სრული კონცენტრაცია მქონდეს შუა მხარზე. ხო დავსტარტ აი 5:50-ზე ჩამოდი და ესე რა. მე გეჭყვი ხოლმე. უკვე დურება. ეს ვაფშე ვერაცა. მე ხა უარესი იქნება. ეგ ვილა ცოტა მძიმე თავი. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გვექნება დელტების დღე. სანამ გადავალთ კონკრეტულად ვარჯიშებს და აუხსნით ვარჯიშებს, თანმიმდევრობას და ასე შემდეგ. ამყავს გუნდი, ამიტომ დეტალები პირაჩში. სრულ თუ გექნებათ, რა თქმა უნდა. ახლა გადავიდეთ დელტებს. სტანდარტულად შუა მხარი გვექნება პირველი ვარჯიში, მენჯიდან ხრამდე, განგაშლა ჰანტელებით. 4 მისვას გავაკეთებთ, 15, 12, 10, 8 და შემდეგ კროსოვერზე გადავალთ, ამოთ კეიზერის კროსოვერზე, ფეხის დამჭერები როა. მაგით ვიფიქსირებთ დიდახს და ისე ვაკეთებთ განგაშლას დაწოლილ მდგომარეობაში. თავარ არის სრული კონცენტრაცია მქონდეს შუა მხარზე. მისულებს შორის წუთი-წუთი ნახევარ დავისვენოთ ხოლმე აუცილებლად, იმიტომ რომ წონა უნდა გავზარდოთ და ყოველ მისვლაზე წონები უნდა ვზარდოთ. Ну, ისე წონებზე უნდა მივიდეთ და ტექნიკურად წოს, სწორედ შევასრულოთ. თავარი პრინციპი ეგ არის, ну, თვითონ ყველა ვარჯიშს, მაგრამ განსაკუთრებით ხარზე რა. სამივე თავი უნდა ჩავდოთ, დამატებითი კუნთები არ გვინდა. Ну, ჩაიწეს მომენტი, მაგრამ 90% მაინც რა კუნთას ვავარჯებთ, იმან უნდა იმუშაოს. ჩართულობა უფრო მეტი უნდა ქონდეს. არა ჩაერთო შუა დელტა. ამის მერე ისევ შუა, მერე უკანა და ბოლოს წინა. ყოველთვის ბოლო ვარჯიშად წინა მხარს ვაკეთებ ხოლმე. იმიტომ რომ პრიორიტეტი შუა უკანა. ამ შუა უკანა შევანაცვლებ ხოლმე და თქვენც ეგრე უნდა ქონეთ რა. პერიოდიზაცია შეგიძლია ერთ პერიოდი დაიწყო უკანა დელტა ამუშაო, შემდეგ შუა. ვის როგორ ვთქვათ მოწონს რა. მაგრამ ერთი ვარჯიში საჭიროა, რომელსაც კარგად მიაწვევი. მე მევასებოდა ერთ პერიოდი ვაკეთებდი თავის უკან შტანგით. ეხა ცოტა ხანი შევხსენი ტრენაჟორზე მუშაობ. ასევე თქვენ შეგიძლიათ პერიოდიზაცია გააკეთოთ. არ გადავსებს, არ არ ვიძენი. ამ ეტაპისთვის მიწიწონა არ გჭირდება. ყველაფერი კარგად მიდის. თავარია ტრავმები ავირიდო თავია. რაღაც არ დავიზიანოთ. დიდი ხანი რომ იყოთ სპორტში. არა ერთი წელი, არა ორი წელი, არამედ ციბერემდე. ვისაც გაინტერესებდა ყובה, ამ ეტაპზე ვარ. 350 გრამ სუფთან არში წყალზე და კილოგრამზე ალგამცილას ვიდე. ფორმა მიჭირავს რა. რაღაც კონკრეტული მიზანი არ მაქვს, გულისხმობ შეჯივს. მიზანი მაქვს ის, რომ ფორმა დავიჭირო, დავიხვეწო. თავად არის ფორმები, ყველა კატეგორიაში. პროპორცია ფორმა. ამიტომ მაგისკენ მივდივართ რა. ჰანტელებით მოვჭით, წავიდეთ კროსოვერზე გავაკეთოთ დაწონ მდგომარეობაში. იმედი არავინ არაკეთებს. და ამით გადავიდეთ იქ იმუშავოთ. ასე დავიფიქსირებთ. კარგია, მარტო რომ საკეთებ, არ გიწევს ხშირად. გაიკეთე მოიხსნი, გაიკეთე მოიხსნი. აქ ცოტა მედგამეორებას გავაკეთებთ, დავიჭერთ ნელი დაშოვებით სულ. ჰუ, ვისაც გაკეთებული გაქვთ, გეცოდინებათ რა, წვა და საუტანელი კივილი აქვს. ურება სუდაძებულია რა. ჰანტელებს აქ რომ მოიტან რაღაც ხომოდუნებულია. აქ იდაყები წირო გიჭიროს. არა ძლო იმის საშუალებას რომ ხელი ახლოს მივიდეს ერთმანეთთან. არც ჩამოვიდო რა მენჯზე ან ფეხზე. და სტატიკაში ასულა. აწვევი ბოლომდე და აი აქაც დააკვირდით. გადაკაჩვას ვაკეთებ მაქსიმალურად ბოლომდე. თითქოს აი ამ პოზიციაზე გაკლია რა აწევა. და ამაზე კიდე ეკაჩები და რადიკალურ განსხვავებულ დატვირთვა აქვს. დამიჯერეთ. ეს ის არის რაც
გჭირდებათ დელტებს. მოკლედ პირველი მისვლა იყო 20 გამოვება. წონას გავზდით და 15. და ალბათ დროფსესაც გავაკეთებთ ამას. ეხა საკაიფო ჩეივს. ეხა და ეხა ნანელა რო ისვენებ, უფრო მეტად ივსება სისხლი და ფამფი არის უბედურება. ეხა გვაქ 12. აი, მუსიკა ჩავრთო დავიწყოთ. Ходав стартай 5 50-ზე ჩამოდი და ესე რა. მე გეჭყვი ხოლმე. Дуреба. Сейчас вообще вернуться. Не хауаре сикнеба. Мокле, чем деги варит шпекнеба. Токебит, укана дельта. Супестечи гаукетет. Хантелев. Укана дельтас, эс 4 мисло. Цина варгисе. Боло мисло, каргат гаудробет. Аргат шеусо сисхли да. Эха имена, ткива да. 15-15. Цонебс зрдит. Ах, мато токебс. ზეურა ჩამოვდო ხელები თორე მაგრამ მეწვის და მოღამე აი უკანას როცა აკეთებ შუა დელტის მე პატარა სტრესი სტატიკაში ხომ იმყოფება შუა მხარე და პატარა სტრესი სული როს თუ წვაგახ შუა დაიწყე გააკეთე შუას კлау გეწვის აკეთებ უკანას მაგრად გზნობ მაგრამ მაინც ცოტა სიპარა შუა და რაც უბედური გასხრობული წვაგახ რა და ამის მერე წინა დელტზე რო გადადიხარ უკანაზე და შუაზე მინიმალურ რაღაცა წვას გზნობ იმიტომ რომ სტატიკაში იმყოფება ვაფშე სხვა არის ვერ შეადარე რა ამეტაბზე მე ყოფილი ვარ. თუ გამოვიდეს გარეშე, ყველაფერს კარგად გძნობ, სტანდარტულად ვარჩი. დამჩა მიზანი. ამეტაბზე მიზანი ისაა, რომ ჩემი გუნდი გავაკეთო კატეგორია მენს ფიზიკში. თუმცა მოამზადებ, სადგავლენ ჩემს მნიშვნელობა არ აქვს. რომელი ფედერაცია ექნება ჩემს მნიშვნელობა არ აქვს. თვითონ სპორტსმენი წვიტავს, სადმა მიიღოს მონაწილეობა. ამიტომ მე სხვა რაღაცებში დავეხმარა. დარჩემას თვითონ აკეთებს. სურვილი სამად შეგიძლიათ მომწეროთ და შედეგები იქნება. შემოხაზეთ ნომერი 19. ნიკა ბულუბლაშვილი, არჩენებში ვიღე, ისე გამოვიდა, სიტყვით იგონა არჩენებში ვიღებდი მონაწილეობას. დანარჩენ დეტალები პირადში, მაგრამ უფასოდ არავის არ ამზადებ. რჩევების სახით ჩემია, მე ვინც მისნობს, კი იცის, ვისაც მოუწერია, ყველა პასუხისცემ და რჩევას ვაძლევ. ნებისმიერ საკითხში. ამდენ წლიან ცოდნას ხელის გულზე ვერავის ვერ მივაქნა. ამიტომ ყველაფერს თავისი ფასი აქვს. ისეთი ფასი იქნება, რომ ყველას მისაღები იქნება. თუმცა ისეთ მომხალხმა არ მომწერა თუ აი შუა პროცესში რა იმოდი გადავიფიქრე და სერიოზულმა ჩამოყალიბებულმა ადამიანმა, ვისაც რეალურად მიზანი და შეჯიბრი უნდა რა. Всё. დაგვრჩა ერთი ვარჯიში.
ფანტელით გავაკეთებ დიდი ალბათობით ერთი გავიგოს კამერან თავისუფლა. ინდენტეს გავაკეთებ ფანტელით. წონებს არ ვიცი ამდენად დავწემ არა. დაბალი წონებს და ტექნიკურას სწორედ შევასრულო. იმიტომ რომ დაბლილი მაქვს ძალიან ხარი. ძალიან არ გადაიხარო, არ გადაყვე. გამართული ვიყავი. ხერხემას დაჭირთვა არ მიიღო. სწორად გახარ, ქვევიდან ზევით აწევი. Ეგვილა ცოტა მძიმეც ავიღე. ზონტები დაანგრიდა ძა. სკრენდაიზერი. MM დენსი. Ერთი მისვლაც და მოჩი. ყავა სახში. შენს დაისვენე, მეც დავისვენე. დღესაც სულეს იყო. გამოიწერე არხი და ლაიქი. მიაზიარე. ყველა უკმაყოფილება გამოთქვა, რომ ძალიან მოკლე არის ვიდეო და ვესტები თუ გავზარდოთ, 8 თუ იყო 10 გავხდით. მე 10-ზე თუ გივიქნო 12-ს გავხდით და ისე 1 საათიან ხუმრო. როგორც საქმე შეიძლება ისე გამოდის. მოკლედ გამოიწერე. და ლაიქი გააზიარე და რა დაწერე კომენტარი გადავიღებთ მე. ყველა კომენტარს კითხულობ. პოდკასტი გქონება მალე იდეალურ საყოველ თემაზე. თუ რა თემა იქნება, პირდაპირ ცხადი პოდკასტი გამოჩნდება ნახავთ. კარგად.